თავისა ეს არის ქრონიკა 18-ე სიჭინავარ ერთაჩევა ჯამოთხისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. არჩევნები ნულოვანი ბარიერით მაჟორიტარების გარეშე. კიდევ უფრო მეტ შანს აძლევს ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს. ბარიერის გაუქმება იწვევს არა პარტიების კონსოლიდაციას, არამედ პირიქით პარტიების ფრაგმენტაციას. რატომ უქმდება ბლოკები? თუკი 13000 ხმას ვერ აგროვებ, არ უნდა გქონდეს პრეტენზია, რომ დაფინანსება მიიღო. საკონსტიტუციო ცვლილებების საყოველთაო საჯარო განხილვები დაიწყო. გამოცხადებული თანხმობა თანამონაწილეობის გარეშე. სამივე ფრაქციით მხარს დაუჭერთ, რა თქმა უნდა, ამ უმნიშვნელოვანესი მონაპოვარის რეალიზაციას. რატომ ამბობს უარს საჯარო განხილვებში მონაწილეობაზე ევროპული საქართველო და რა სთავაზობს პოლიტიკურ სპექტრს 2020 წლის შემდეგ? დესტრუქციას თუ ხელისუფლების მშვიდობიანი გზით ცვლილებას? არ შევუქმნათ ივანიშვილის მთავრობა 2020-ის არჩევნების შემდეგ. ივანიშვილის ხელისუფლება შესაცვლელია, მაგრამ არა სააკაშვილის გუნდის უკან ობრუნებით. ფაქტიურად მეუნებიან, რომ კრიზისი უნდა შექმნან ქვეყანაში იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება არ მოვა უმრავლესობით. დებატები ქრონიკაში სერგი კაპანაძე, მამუკა მდინარაძე. ახალი კონსტიტუციის ამოქმედებიდან 1 წლისა და 6 თვის თავზე ქვეყანა კლავ კონსტიტუციის ცვლილების რეჟიმში ჩადგა. ცვლილება მხოლოდ ერთ, მაგრამ პრინციპულ საკითხს ეხება. ეს არის საარჩევნო სისტემა მაჟორიტარების გარეშე. პროპორციულ სისტემაზე გადასვლას ახალი კონსტიტუცია ისედაც გულისხმობდა, მაგრამ 2024 წლისთვის. ეს თარიღი ოპოზიციისა და მესამე სექტორის მუდმივი კრიტიკის საგანი იყო. ამ საკითხზე ამახვილებდა ყურადღებას ვენეციის კომისიაც. საბოლოოდ კი 20 ივნისის ცნობილი მოვლენების შემდეგ ხელისუფლება დათანხმდა 2020 წლის არჩევნების ახალი სისტემის ჩატარებას ნულოვანი ბარიერით და ბლოკების გარეშე. დაიწყო საერთო სახალხო საკონსტიტუციო განხილვის მორიგი ციკლი. დღეს მეორე ასეთი შეხვედრა გაიმართა, შეხვედრის ადგილი რუსთავი იყო. ნათია სონგულაშვილი გვიამბობს, ვის რა მოსწონს წარდგენილ საკონსტიტუციო ცვლილებაში და რატო. პარლამენტის თავმჯდომარემ რუსთავიდან საზოგადოებას და ოპოზიციას ევროპული სტილის პოლიტიკაზე გადასვლა კიდევ ერთხელ შესთავაზა. არჩილ თალაკვაძის განცხადებით, პროპორციული სისტემა სწორედ მშვიდსა და საქმეზე ორიენტირებულ პოლიტიკას უწყობს ხელს. ბუნებრივი ბარიერსა და ბლოკების გაუქმებაზე მართველ გუნდს რამდენიმე არგუმენტი აქვს, მათ შორის მთავარი პარლამენტში რეალური და განვითარებული პარტიების მოხვედრა. ჩვენ თვლიდით, რომ 2024 წელს უნდა მომხდარიყო პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა. თუმცა თქვენი მოთხოვნით, ჩვენი ახალგაზრდების გულწრფელი პროტესტის შედეგად, სამოქალაქო საზოგადოების აზრის გათვალისწინებით, პოლიტიკური ოპოზიციის მოთხოვნით, ჩვენ როგორც დემოკრატიულმა პოლიტიკურმა ძალამ და მართველმა გუნდმა გავითვალისწინეთ ეს განწყობები და მივიღეთ დემოკრატიული გადაწყვეტილება, რომ პროპორციული არჩევნები 2020 წელს ჩავატაროთ. ამათი მიდის იმაზე, იყოს თუ არა ნულოვანი ბარიერი. უნდა იყოს. იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ ყველამ უნდა დაინახოს პოლიტიკურმა ძალებმა, პარტიებმა, ადამიანებმა, ვის რა წონა აქვს პოლიტიკურ ასპარეზზე. თუკი 13000 ხმას ვერ აგროვებ, რასაკვირველია, არ უნდა გქონდეს პრეტენზია, რომ ხალხისგან, საზოგადოებისგან ვინც ფულს იხდის ბიუჯეტში, იქიდან დაფინანსება მიიღო. საკამათო რჩება, რომ კი ბატონო, ვადის გადმოწევა კარგია, მაგრამ ხომარჯობია, რომ ბლოკებს მიეცეთ საშუალება, რომ მიიღონ მონაწილეობა. ჩვენი პასუხია არა. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ 2020 წლიდან ამ პოლიტიკურ დუღილში უნდა ჩამოყალიბდნენ პარტიები, დაფინანსებიდან დაწყებული, ყველანაირი რესურსი მათ უნდა ქონდეთ იმის ადეკვატური, როგორი მხარდაჭერაც აქვს საზოგადოებაში, მაშინ გვგონია სწორი, რომ მიეცეთ თითოეულ საშუალებას, ცალკე მიიღონ მონაწილეობა, ცალკე დაიმსახურონ საზოგადოების ხარდაჭერა და ამის შესაბამისად ქონდეთ საქართველოს პარლამენტში მანდატები. ოპოზიცია და მესამე სექტორი პროპორციულ სისტემაზე გადასვლას ემხრობა. ისინი საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარს დაუჭერენ, მაგრამ ბუნებრივ ბარიერსა და ბლოკების გაუქმებას არ ეთანხმებიან. იმისათვის, რომ რაღაცნაირად ჩამოყალიბდნენ ისტაბლიშმენტური პარტიები, ისეთები, რომლებიც სიცოცხლის უნარიანები არიან, გრძელვადიან პერსპექტივაში და ელექტორატის გარკვეული ნაწილის მუდმივი ხარდაჭერა აქვს. თქვათ, ეს არის ამოცანა. კი ბატონო, თავისთავად არალოგიკური ამაში არაფერი არ არის.
მაგრამ მაშინ რაშუაში აქ უბლოკო სისტემა დღეს და რაც თავარია ნულოვანი ბარიერი დღეს. ბარიერის გაუქმება იწვევს არა პარტიების კონსოლიდაციას, არამედ პირიქით, პარტიების ფრაგმენტაციას. დღეს გვაქვს საზოგადოების მონაპოვარი, ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი, რომ დღეს დაუბრუნდით ამ განხილვას. დღეს დაუბრუნდით და დიდი ალბათობით, დიდი იმედი მაქვს, რომ აღარაფერი აღარ შეუშლის ხელს, აღარ შეჩერდება ეს პროცესი და საბოლოოდ მივიღებთ ამ ცვლილებებს. ბლოკები აღარ აძლევენ პოლიტიკურ პარტიებს იმის საშუალებას, რომ ისინი დამოუკიდებლად განვითარდნენ და როცა პოლიტიკური პარტიის სახელის ნაცვლად იქნება წარმოდგენილი საარჩევნო ბლოკი, ჩაიკარგება ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ამ ბლოკში არიან გაერთიანებული და აქ უკვე ღიად ითქვა და ამას არც მალავს ოპოზიციის ნაწილი, რომ მათი ინტერესი სწორედ იმიტომაც არის საარჩევნო ბლოკის შექმნა, რომ სხვა პოლიტიკური პარტიები, ვინც მათ გარშემო იქნებიან გაერთიანებულები, მოხდნენ ამ საარჩევნო ბლოკში და მეორე სხვა მთლიანად გაიწმინდოს დანარჩენი ოპოზიციური სპექტრი და კვლავ დარჩეთ დაპირისპირების, კვლავ დარჩეთ პოლარიზების რეჟიმში. ოპოზიციისგან განსხვავებით დრამატულ თეატრში შეკრებილებს ბლოკების გაუქმება მოსწონთ. მოქალაქეების ინტერესი რეგიონულ წარმომადგენლობასა და პოლიტიკაში ქალების ჩართულობას ეხებოდა. ბატონ არ შეიძლება რომ გავემიჯნოთ ამ ბლოკებს, დაუგმოთ ეს მანკიერი მხარე. რა არის ბლოკებში ცუდი რაღაცა, მე ვერ ხვდები სიმართლე გითხრათ. უბრალოდ საფრთხეს თუ ხედავს ხელისფლება იმაში, რომ ბლოკებს თუ დაუშვეს, ამითი შეიძლება არჩევნებში დამარცხდეს, მერე რა რომ შეიძლება დამარცხდეს. მალაშხეს პარტია, რომელიც ახალი არც მე არ ვიცი. ეს პარტია არსებობდა ფურცელზე, რო არ არსებობდა ხო ვიცით ყველამ. წარმომადგენელი ყავდა ცესკოში, იღებდა დაფინანსებას, შეიძინა მიწის ნაკვეთი, აშენას ოფისი. ეს არის კონკრეტული მაგალითი გუშინდელი დღიდან. სია წამომეღონეთ და პარტიები არ გაგიგიათ. და ღებულობენ თანხებს, იმიტომ რომ თავის დროზე ბლოკში იყვნენ გაერთიანებული ვიღაცეებთან. არ გაგიგიათ. დავისვენოთ ერთხელ და სამუდამოდ იმისაგან, რასაც ქვია ეს ხელოვნური ბლოკები. პოლიტიკა ვერაფრით ვერ გახდება დაბალანსებული, სანამდე უფრო მეტი ქალბატონი არ მოვა პარლამენტში. მინდა რომ ეს საკითხიც იყოს წამოჭრილი. სექტემბრის ბოლოდან ჩვენ წარვადგენთ საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს, რომელიც პოლიტიკურ პარტიას თუ ის მომდევნო, ანუ 2020 წლის არჩევნებში ყოველ სამეულში თავისი პარტიის პარტიული სიის გაითვალისწინებს მინიმუმ ერთ ქალს, მიიღებს 30%-ით მეტ დაფინანსებას სტანდარტულ პირობებში. საკონსტიტუციო ცვლილებების გარდა მართველი გუნდი საარჩევნო კოდექსზეც მუშაობს. შემუშავდება ფორმულაც, რომელმაც პროპორციულ სიაში რეგიონული წარმომადგენლობა უნდა უზრუნველყოს. საყოველთაო სახალხო განხილვა ხვალ ახალციხეში გაგრძელდება. ევროპული საქართველოს საერთო საკონსტიტუციო განხილვებს არ ესწრება, თუმცა ზოგადად ცვლილებას მხარს უჭერს. ამაგერად მათ აქვთ საკუთარი ინიციატივა, როგორც თავად აცხადებენ პროდასავლური პარტიების მიმართ, არ გაწევრიანდნენ კოალიციურ მთავრობაში ქართულ ოცნებასთან ერთად. რას გამოიწვევს ევროპული საქართველოს ეს იდეა, რა მინუსები და პლუსები აქვს ბუნებრივ ბარიერსა და ბლოკების გაუქმებას? ამ თემაზე დებატებში მოგთავაზებთ სერგი კაპანაძე და მამუკა მდინარაძე, რა ჩვენ გადაცემის სტუმრები. საღამოშვიდობის აბატონებო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მეორე დღეა უკვე მიმდინარეობს საერთო სახალხო განხილვა, შეკრება, მსჯელობა საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელიც 2020 წლის არჩევნების პროპორციული სისტემის ჩატარებას გულისხმობს. ევროპულმა საქართველომ განაცხადა, რომ იდეას ცვლილებას ხარს უჭერს, მაგრამ არ იღებს ამ განხილვებში მონაწილეობას. მოდი თავიდან დავიწყოთ ამით, რატომ გაურბიხართ ამ შეკრებებს, ბატონ სერგი? გაურბივარ. მოგესალმებით. არა, ისრაელი, მე საერთოდ ვერ მივხვდი ეს თემა რატო არის მნიშვნელოვანი, მაგრამ რადგანაც დამისვით ეს კითხვა. ანუ ჩვენ მონაწილეობთ. ჩვენ ნახეთ ამ შეხვედრებს ყველა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი სამი სექტორის ჩართულებს. იგი, მოსაგები გიპასუხებთ. ანუ ჩვენ მონაწილეობთ საკონსტიტუციო კომისიაში. მონაწილეობას მივიღებთ ბუნებრივია კენჭისყრაშიც და მხარს დაუჭერთ პროპორციულზე გადასვლას. მიგვაჩნია, რომ ეს დიდი მონოპოლია, რომელიც ჩვენ ყველა ერთად საზოგადოება მივიღეთ. შესაბამისად, ეს არის ასე ვთქვათ, მარტივი ცვლილება, ეს არის რაღაც კონსტიტუციის თავიდან ბოლომდე მიიღება და რაღაც უამრავი ცვლილება. მარტივი ცვლილება, რომელიც გულისხმობს პროპორციულზე გადასვლას, ერთაბზაციან ცვლილებაზეა რეალურად საუბარი. პირდაპირ სადისკუსიო, იქ არც არაფერი არ არის, ეს არის კანონით გაწერილი რაღაც პროცედურა.
მაგრამ იქ სადისკუსიო თემა არ არის, იმიტომ რომ ქართულ მოძებნა მოკვე თქვა, რომ არაპირებს რომ გააკეთოს და იმე დათმობა და იქ ორი პოტენციური არეა, სადაც შეიძლება დათმობა ყოფილიყო, ეს არის ნულოვანი ბარიერი 300-ზე აყვანა. კი, ბატონო, უბრალოდ 0%-ის აყვანა 3-ზე, ეს არის ბარიერი და ეს არის ბლოკების დაშვება. ამაცე უკვე განაცხადეს ივანიშვილი მას განაცხადა, ანუ ზემოდან ყველა გოლზე მოდოთ, ეს ამის შესაძლოა არაპირებენ და ალბათ ამის შესაძლოა არაპირებენ ა მონაწილეების მიღება დისკუსიებში, სადაც ჩვენ ხო ვიცით როგორ ტარდება ეს დისკუსიები. თითქოს ესაც ქართული ოცნების პარტიული აქტივი და ასევე მიდის ხოლმე რამდენიმე დაინტერესებული ადამიანი, რომელიც ესმის და რომელსაც მართლა გული შეტკივა. ეხლა იქ ამ რაღაცებში მონაწილეობას უბრალოდ არ შეცვლის საჭიროდ მონაწილეობის მიღება. ეს არც ბოიკოტია, არც რაიმე პოზიციის დაფიქსირება არა, უბრალოდ იმის გამო რომ ეს ცვლილება იგუჩნია, არის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის, მაგრამ განხილვები არის ერთ-ერთი პატარა კომპონენტები, ამიტომ არ ვიცი. თუმცა აქ ვიმინდა ხაზი გაუსვა. ჩვენი პოლიტიკური პარტნიორები თავისუფალ დემოკრატებს მიიღებენ მონაწილეობას. ეს უბრალოდ ჩვენი გადაწყვეტილება იყო. ასევე გეტყვით, რომ ის ის არ არის გამორიცხული, რომ ერთი-ორი შეხვედრა შეიძლება მივიღოთ კიდეც მონაწილეობა. ანუ ეს არ მიგვაჩნია საერთოდ რაღაც მნიშვნელოვან თემად, რომელზეც რაღაც პრინციპული პოზიცია გვაქვს. ამას პირდაპირ იყო, ამიტომ ცოტა გამიკვირდა, რომ ეს რაღაც ჰედლაინია მეოდელი. ჩვენ არის რაღაც ჩვენ ანუ მაყურებელს მედიას დააკლდა მაინც თვალს ევროპული საქართველო რო არისო ამ ორ შეხვედრაზე წარმოგდგენი, ამიტომ დავშვით ეს პირველი კითხვა. კი ბატონო, რომ კიდე ერთხელ ხაზინოსო, აი პრინციპული თემა ეს არ არის. მეც გავუსვი ხაზი რო თქვენ ხარს დაუჭერთ, მიუხედავად იმისა, ეს დაესწრებით თუ არა ასეთ სახის განხილვებს, მაგრამ კიდევ ერთხელ დავაზუსტოთ, რომ მიუხედავად ამ შეხვედრებში არ მონაწილეობისა, მიუხედავად იმისა, რომ ორ საკითხთან დაკავშირებით განსხვავებული პოზიცია გაქვთ, ევროპული საქართველო არ შეცვლის თავის გადაწყვეტილებას, მხარი დაუჭიროს ამ მნიშვნელოვან შეხვედრებში. არა, ბუნებრივია, თუ რა თქმა უნდა საუბარი იქნება პროპორციულზე გადასვლას, ეხლა თუ რაღაცას მოიგონებს ქართული ოცნება ბოლო მომენტში და რაღაცა სხვა შემოგთავაზა, რა თქმა უნდა ხარს არ დაუჭერთ, მაგრამ ის რაც არის შემოთავაზება გაკეთებული, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გაუმჯობესდეს და არის ორი იმართულება, სადაც შეიძლება გაუმჯობესდეს, თუ არ გაუმჯობესდება და არ შეცვლიან, რაც შემოგთავაზეს, იმას მაინც დაუჭერთ ხარს. ეს ბევრჯერ ვთქვით, ჩვენი ხმები, ამიტომ საკონსტიტუციო ამ ცვლილების კენჭისყრის დროს ქართულ ოცნებას ექნება, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოების მოთხოვნა. კარგი, მოდით ეხა ის ორი საკითხი, რომელზედაც თქვენ თქვით, რომ ქონდათ თქვენი შეთავაზება, რაზეც ხელისუფლებამ არ განაცხადა თანხმობა, ეს არის პირველი 3%-იანი ბარიერი. მოდით დავიწყოთ ამით. ნულოვანი ბარიერი რაც შემოგთავაზა ხელისუფლებამ. რატომ არაწყობს ეს ოპოზიციას? რაში აგებს ნულოვანი ბარიერის მოცემულობაში ოპოზიცია? ისევ და ისევ, არომ არ გვაწყობს? ანუ ეს შეიძლება მისაღებია. არა, ნულოვანი, ერთი ნულოვანი ბარიერის თემა ზუსტად რომ ნიშნად პრინციპული არ არის. ჩვენ უკვე შევა ნულოვანი ბარიერი არ არის პრობლემატური ამბავი. 3%-ი რომ უკვე იქნებოდა უკეთესი, იმიტომ რომ ნულოვანი, ანუ ბუნებრივი ბარიერის შემთხვევაში შეიძლება მოხდეს რამდენიმე, იქაც ბევრი არა, რამდენიმე ძალიან ფრაგმენტირებული პოლიტიკური ძალა ან პირი. ანუ ქმნის ნულოვანი ბარიერი იმის ბრჭყალებში ხელოვნურ სტიმულს, რომ რომელიღაც პოლიტიკურმა ფიგურამ მაგალითად გადაწყვიტოს, რომ არა, თქვა, გამსხვილების გზით წავიდეს და მასთან იდეოლოგიურად ახლოს მყოფ რომელიღაც პოლიტიკურ ძალასთან, ანუ მაშინ არის უკვე, ანუ შეიძლება პოტენციალურად გაწევლდეს მასთან ერთად იყაროს კენჭი, არამედ გაუჩნდეს იმის თემა, რომ მოდი ეხლა წავალ და ცალკე 12,000-ს მივიღებ და უფრო მეტად თავისუფალი ვიქნები. ეს უბრალოდ ამ პატარა რისკს აჩენს, რომ შეიძლება მივიღოთ რამდენიმე ესეთი ფიგურა პარლამენტში. კიდევ ერთხელ, ესეც რომ მივიღოთ, საერთოდ არ მიმაჩნიაო ტრაგედია არის. ამიტომ არის ხალხისთვის მიაჩნია, რომ ეს კარგია და ყველა შეიძლება რომ ყავდეს თავის წარმომადგენელი, მეც მგონია რომ ეს ტრაგედია ნამდვილად არ არის. უბრალოდ 3%-იანი რაღაც გარკვეული მინიმალური ბუნებრივი ბარიერი იქნება. შესაძლოა ამაზე აი ამ პოლიტიკურ მეცნიერებებში და ევროპულ პოლიტიკაში მათ შორის შეთანხმებულები არიან პრაქტიკულად ყველა ქვეყანა. თითქმის არ არის ქვეყნები, სადაც ნულოვანი ბარიერი არ არის. თითქმის. რამდენიმე თითზე ჩამოსათვლელი გამონაკლისია. იმიტომ რომ მიჩნეული არის რომ რაღაც მინიმალური ბარიერი ხელს უწყობს მეტნაკლება ძლიერი პოლიტიკური პარტიების პარლამენტში მოსვლას, პარლამენტში მოსვლას, რაც არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში პარლამენტი მაინც არის პოლიტიკური პარტიების პაექრობის ადგილი. ეს არის ერთადერთი მოსაზრება ჩვენ. აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ სხვადასხვა მოდელი შეიძლება იყოს. ეს რო იყოს გადაწყვეტილება, ეს რო არ იყოს საბოლოო გადაწყვეტილება ქართული ოცნების, ჩვენ ვიცით საბოლოო გადაწყვეტილება არის და კიდევ ერთხელ ამიტომ არ ვართ ჩართული აი ამ იგივე საჯარო დისკუსიაში, ეს რო მართლა საჯარო დისკუსია იყოს. იქ რამდენიმე მოდელი შეიძლება იყოს განხილული. მაგალითად, განსხვავებული ბარიერი შეიძლება იყოს პოლიტიკური ბლოკებისთვის, განსხვავებული ბარიერი შეიძლება იყოს პარტიებისთვის. ანუ წესი და რიგი სუფთა იმ კუთხით უწავოთ, რომ გვინდა უკეთესი საარჩევნო სისტემა, წესით 3%-იანი ბარიერი ან დიფერენცირებული ბარიერი ბლოკებისთვის და პარტიებისთვის იქნებოდა უკეთესი.
არა კიდე ერთხელ ეს არ არის საბოლოო ჯამში პრინციპული ამბავი. კი ბატონო, მოდით ბატონ მამკაცაც კითხოთ. და ბლოკებსაც მე დაუბრუნდით იმ ბლოკებში, სანამ ლოგიკაც არ მისმის. 3%-იანი უკვე გავიარეთ, განვიხილეთ, ეხლა უნდა მე გადავალ შემდეგ ბლოკებს, მაგრამ ჯერ ბატონო მამკაცს მასაზრებაც მომისმენთ, როდესაც ევროპული საქართველო არესტრება, მიხედავთ იმისა, რომ ისინი არ ანიჭებენ ამას ძალიან მნიშვნელობას. თქვენ თვითონ კომფორტულია ბატონო მამკაც უფრო დისკომფორტია. ეს ის უშუალოდ შემთხვევა, როდესაც სერგი შემიძლია ბევრ ამას დავეთახა. ძალიან კარგი, აბა რაში გეთახმებით. ერთხელ დავეთანხმე და იმ წუთში გამოიყენა ცუდად თანხე და თაი არ უნდა დავთანხმებოდი, მაგრამ მართალი თქვა ერთი ის რომ ოთო კახიძემ თქვა ბიუროს ხდომაზე, რომ ჩვენ თუ პროპორციულ რაც სერგიმ გამოიმეორა დღეს, თუ პროპორციულ სისტემაზე იქნება ბოლომდე საუბარი და რა თქმა უნდა ასე იქნება, მას შეეჭვი არავის აღარება არც სერგის მაჩურს არც მის პოლიტიკურ პარტნიორებს, თუ ამაზე იქნება ლაპარაკი, ჩვენ დავეთანხმებით ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი ფორმით და ამიტომ აღარ მივიღებთ მონაწილეობას გეთანხმებით, რასაც აკეთებთ იმაში. ამიტომ მართლაც არ უნდა მივანიჭოთ რაიმე განსაკუთრებული მნიშვნელობა მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ისინი თავადაცხადებენ დღესაც სერგიმ დაადასტურა, რომ შეიძლება მიიღონ ნაწილ შეხვედრებში მონაწილეობა. ეს ამასთან დაკავშირებით ვერ უსაყვედურებთ, იმიტომ როცა გეთანხმებიან ზედმეტად მიაჩნიათ, რომ იმისათვის ამოვიდეს ოპოზიციური პარტია, რომ დაგეთანხმოს რაღაც დეტალებს და თქვას, რომ მე პრაქტიკულად ყველაფერს ვეთანხმები, ამიტომ იაროს ნუ ვერავინ ვერ დააძალებს, არანაირ პოლიტიკურ ფასს ამაში არ გადაიხდიან და ამიტომ შეიძლება ამოპოზიციურ ძალას და პარტიას აქვს რაღაც განსხვავებული ხედვა იქ საკითხებთან დაკავშირებით, რომელსაც შეფოთვისნაბიჯი ხელისუფლება არ გადმოდგა. მაგალითად ის 3%-იანი ბარიერი. პირველი საკითხი განვიხილეთ, რატომ მაინც და მაინც ნუ არის რაღაც დეტალები, რაც მნიშვნელოვანია. ნუ ან ბარიერის შემთხვევაში უფრო მეტ პოლიტიკურ ძალას აქვს შესაძლებლობა მოხდეს პარლამენტში, მაგრამ ის პარტიები, რომელთაც უფრო მეტი, ესე ვთქვათ, უფრო ძლიერები არის, ან ნუ ყველა პარტია ხო ერთნაირად ძლიერი არ არის, ხო ესე მათ შორის ოპოზიციურ პარტიებს შორის. მათ გაძლიერებას ეს რამდენად შეუწყობს ხოლმე პირიქით? მათ უფრო ნაკლები ადამიანის შეყვანა ხო შეუძლიათ პარლამენტში იმის ხარჯზე, რომ სხვა პოლიტიკური პარტიებიც მოხდებიან პარლამენტში. ზუსტად ორი წუთის განმავლობაში საზოგადოება საქმის კურსში ჩავაყენოთ, ბექგრაუნდი რა აქვს ამ ყველაფერს. ანუ ჩვენ მივიღეთ ამ მოწვევის პარლამენტში კონსტიტუცია, რომელსაც ირაკლი კობახიძე ხელმძღვანელობდა, პრაქტიკულად ახალი კონსტიტუცია დაიწერა. ცვლილებები იმდენად ბევრი იყო და იმდენად მნიშვნელოვანი და იმდენად არსებითი, რომ ირაკლის ხელმძღვანელობით ჩვენ შევძელით, რომ აბსოლუტურად ახალი ტიპი ყოფილიყო კონსტიტუციის, ევროპული ტიპის კონსტიტუცია, ეროვნული კონსტიტუცია მათ შორის, და ამ კონსტიტუციაში გაჩნდა ბევრი სიახლე, მათ შორის არ არის მართალი ის, რომ ვიძახოთ, რომ ეხლა გადავდივართ ჩვენ და ცვლილება მოგვიწია თუ ჩვენ გადავწყვიტეთ როგორც იყო, მოდი ამაზეც კი რომ არ ვიკამათოთ. ჩვენ ჩავწერეთ პროპორციულ სისტემას. ეს არ არის ახალი გადაწყვეტება. ესე იგი 2020 წლის შემდეგ უნდა ყოფილიყო პროპორციულ წესით ყოველი შემდეგი მომდენო არჩევნი. ჩვენ გადმოვწიეთ ვადა. კი ბატონო, ამ ვადასთან დაკავშირებით ჩვენ თქვით სხვადასხვა მიზნები იყო. საზოგადოების მოთხოვნა შევხედეთ, რომ კი ბატონო, უნდათ მათ რომ იყოს მათ შორის ოპოზიციურ სპექტს, მოდი ამათაც უნდა უკარგავთ, რომ იყოს 2020 წელს პროპორციულ სისტემით. კი ბატონო, დავთანხმდით ამას და არ შეიძლება რაღნიშნოს, რომ არც ერთი ხელისუფლება, ასე ბევრი ხელისუფლება, უბრალოდ არც ერთი ვერ ვიტყვით. ამიტომ ასე არ იქცევა, რომ თავის უპირატესობაზე თქვას უარი, სერგი ამბობს, რომ მოუწიათ, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს იყო ჩვენი ნება, თორემ არ იყო ისეთი სიტუაცია, რომ ვიღაცა იძულები ცვლებზე წასულიყო, მაგრამ თავი ცით რა არის? 2021 ივნისის სიტუაცია არ იყო ისეთი, რომ რაღაც დათმობაზე წასულიყო ხელისუფლება. არ დაგეთახმება თამაში, ხა დარწმუნებული ვარ. ვიცი რომ არ დამეთახმება, მაგრამ ამას თავის არგუმენტაცია ჭირდება, მაგრამ თავი ერთი რაღაცა, რომ ჩვენი გადაწყვეტილება იყო ეს, მაგრამ გადაწყვეტილება უნდა დავარქვა თავის სახელი გადმოწევის შესახებ, ასევე ჩვენ მივიღეთ და კიდევ ამბობ, ძალიან თავისუფლად შეიძლება გაეტანა მართლ გუნცის, რომ ასე არ გადაეწყვიტა დაუშვათ და ამაში მე მგონი რაიმე რადიკალურ წინააღმდეგობას ამაზე არ მივიღეთ, მაგრამ ამას დავანებოთ თავი. თქვენ მეკითხებით 3%-იან ბარიერზე და ჩვენ მიგვაჩნია, რომ თუ კი ეს ერთჯერადად უნდა იყოს, თუ კი ჩვენ ლაპარაკობთ პარტიების განვითარებას, თუ კი ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ პარტიებს არ უნდა იყოს პოლარიზებული გარემო, როცა ერთი მართველი პარტია უპირისპირდება ერთ გუნდს ან ორ გუნდს და მაინც და მაინც მათ შორის დისკუსიას, მათ შორის პოლიტიკურ ჭიდილს უყურებს საზოგადოება და ყველას მიეცეს საშუალება, რომ პარლამენტის ტრიბუნიდან გააგონოს თავის ხმა და ეს იყოს ერთ-ერთი კომპონენტი მისი განვითარების და წინაპირობა ერთ-ერთი მისი განვითარების. რატომ არ უნდა მიეცეს საშუალება, თუ ერთჯერადია ეს? ხო ვიცით, რომ შემდეგი მომდევნო ყველა არჩევნები ჩატარდება 5%-იანი ბარიერით. აქაც წეღან რომ თქვი ის იშვიათი გამონაკლისია მეთქი სერგის ვეთახმები იმაში, რომ ევროპაში ფაქტიურად
რამდენიმე გამონაკლისის გარდა თანხმდებიან იმაზე განვითარებულ ქვეყნებში, რომ გარკვეული მსხვერპლი 3-5% ბარიერები აქვთ მათ არის და ეს არის მიღებული საპარლამენტო სისტემაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ რადგან ამას ვაკეთებთ ერთჯერადად, მოდი ამ ჯერზე ვიცეთ საშუალება პარტიებს, რომ განვითარდნენ, თავისი ხმა გააგონონ მოსახლეობა საქართველოს პარლამენტიდან, მათი ხედვები გააცნონ, ცოტა იცით რა, დღეს უყურებს ამ პოლარიზაციის პირობებში საზოგადოება რას ურთიერთბრალდებებს, ხშირად რაც გვიწევს. ჩვენ ამას არ ვიწყებთ ხოლმე, ყოველ დილას ვიღვიძებ და რაღაც ახალი ტყუილი ხვდება, ახალი ბრალდება ხვდება, გვიწევს ამაზე ძალაუნებურად პასუხის გაცემა და ამაზეც ბევრი ვილაპარაკეთ ამ დღეებში, ამაზე აღარ გავჩერდები, მაგრამ ის რომ ხედვა წარმოადგინოს, როგორ უყურებს კონკრეტული საკითხის, კონკრეტული პრობლემის, საზოგადოების საჭიროებებზე მორგებული გადაწყვეტილების მიღებას კონკრეტული პოლიტიკური ძალა, იქნებ პატარა პარტიებმა შეძლონა ამის შესახებ მიაწოდონ საზოგადოებას ინფორმაცია, მათ შორის საპარლამენტო ტრიბუნიდან. ეს ყველაფერი ჩემი აზრით და ჩვენ ასე ვფიქრობთ, ასე მიგვაჩნია, რომ პატარა პარტიების განვითარება შეუწყობს ხელს. ხოლო რაც შეეხება ბლოკებს, ერთიანადებას ვიტყვი და შემდეგ ბლოკებს ეხა მოდი ჯერ ბატონის ზერბის აზრი მოვსმინოთ, იმიტომ რომ მეორე საკითხი, რასაც ოპოზიცია აკეთებს აქცენტს ყურადღებას, არა მარტო ევროპული საქართველოს, არის ბლოკების საკითხი. ბატონ ზერბი, რატო არის ნულოვანი ბარიერის პირობებში ეს ბლოკების საკითხი ასეთი მნიშვნელოვანი? დღეს მაგალითად შეხვედრაზე ითქვა, რომ ბლოკების არსებობა არის როგორც გაერთიანების შანსი, ისე ბიუჯეტიდან გარკვეული ბიუჯეტიდან დაფინანსების მიღების, ხო ესეა? მაგრამ ისეთი პოლიტიკური პარტიებისთვის ბიუჯეტის დაფინანსების მიღება, რომლებიც მაგალითად ნულოვანი ბარიერის შემთხვევაში მინიმალურ ბარიერსაც ვერ გადალახავენ და ასეთი პოლიტიკური პარტია იყოს ბლოკში, რა მიზანი შეიძლება ჰქონდეს ამას? ესე იგი, ფინანსებთან კავშირი რამდენად არის, ეს უფრო გაუგებარი არგუმენტია ჩემთვის, რომ ამ წუთში ცალკე მიმდინარეობს დისკუსია, როგორი იქნება პოლიტიკური პარტიების დაფინანსების მექანიზმი და იქ გადაწყვეტილება ჯერ როგორც მიღებული არ არის. ამ შემთხვევაში ეს მიმდინარე პროცესი არის ცალკე, სხვადასხვა მოდელები განიხილება, ხო, იქ როგორი შეიძლება იყოს და ბლოკთან დღესაცებულ მოდელთან რაბომაში არის კიდევ ერთხელ ამო ცოტა არის, თუმცა ეგ არ არის ამ შემთხვევაში მთავარი არგუმენტი. მთავარი არგუმენტი არის სხვა რამ. მთავარი არგუმენტი არის ის, რომ პარტიებს შორის თანამშრომლობა არის პარტიების უფლება. ანუ მე თუ მინდა პოლიტიკურ ძალას, რომ რომელიღაც პოლიტიკურ ძალასთან ვითანამშრომლო არჩევნებამდე და ეს ჩვენი თანამშრომლობა გავაფორმო იურიდიულად. რატო არ უნდა მქონდეს ამის უფლება? აქ მე შემიძლია გავიზიარო ის არგუმენტი, რომ შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეს უფლება გქონდეს, მაგრამ მაშინ მოდი რადგანაც ამდენიმე ორი პოლიტიკური ძალა ხართ ან სამი, კონდეს განსხვავებული ბარიერი. ოკეი, ეს ლოგიკა შემიძლია გავიგო. ოღონდ იმპერატივულად თქმა, რომ საერთოდ არ გქონდეს ამის უფლება, ჩემთვის არის გაუგებარი. ეხლა აქ საბოლოოდ რაზე მივდივართ, იცით? რატო გაკეთდა მართლა ეს დათქმები, თუმცა ივანიშვილმა დაგვითმო ყოველას პროპორციული არჩევნები. მე არ მინდა რაღაც დიდი კონსპირაციის თეორიები ვეძებო რა. მე მგონია, რომ მარტივი გათვლა ქონდა რა. ერთი გათვლა ქონდა ის, რომ თუ იქნებოდა ნულოვანი ბარიერი, ასეთ შემთხვევაში ხელს შეუწყობდა დღეს არსებული პოლიტიკური გაერთიანებების დაქუცმაცებას და დაშლას, უბრალოდ ეს არ გამოუვა. ანუ აი მარტივად რო გითხათ რა, ევროპულ საქართველოში მისი გადასახედიდან ალბათ ვიღაცა შეიძლება გაცდენოდა სულული, რომ ახლა მე წავალ და მარტო ვიჩალიჩებ 14000 ხმაზე და ასე იგივე შეიძლება გაუშვეს სხვა პარტიაში და რაღაც დეზინტეგრაციის ამბავი შეიძლება დაწყებულიყო. ანუ სტიმული შეუქმნა პოლიტიკურ პარტიებს დეზინტეგრაციის. ოღონ ამას მე ვარ ღმადარწმუნებული, არავინ არ აყვება და ეს ამბავი ამიტომ არ გამოვა საბოლოო ჯამში. ამიტომ არ მიმაჩნია დრამატულად. ეს არის ერთი ამბავი. და რაც შეეხება ბლოკების გაუქმებას, აი ბლოკების გაუქმებით სწადა შემდეგი რამ, რომ თქვენ ისიც არის მაგალითად ამ წუთში ევროპული საქართველოს და თავისუფალი დემოკრატების წინასაარჩევნო ბლოკი შეიქმნა თავისუფლების არჩევნებისთვის და გვაქვს ალიანსი და ერთად ვაპირებთ, რომ ვიყაროთ კენჭი 2020 წელს, ხო? ბლოკი თუ არ გვექნება, ტექნიკურად გაგვირთულებს ერთმანეთში ურთიერთობა. მეტი არაფერი არ იქნება. არც პოლიტიკური ურთიერთობა არ გაგვიფიჭდება ამის გამო, იმიტომ რომ საკმარისად ზდასრულია ყველა პოლიტიკური ძალა. ჩვენ ვისთანაც გვაქვს ურთიერთობა, რომ ამის გამო რაიმე პრობლემები არ შეგვიქნა. თუმცა ტექნიკური პრობლემები, რაც შეიძლება იგივე მომავალ დაფინანსების კუთხით და ასე შემდეგ, შეიძლება გაჩნდეს. ეს იყო ჩემი აზრით გათვლა. ამიტომ არ მგონია, რომ ეს ძალიან სერიოზული ამბავი არის. კიდევ ერთხელ ამბობ, ეს რო ყოფილიყო მართლაც ისეთი მნიშვნელოვანი დათქმები, რომელსაც შეიძლება აიყირავებია პროპორციული ზაზრი, ხო? მაშინ ვიქნებოდი წინააღმდეგი, მაგრამ არ არის ეს საბოლოო ჯამში ასე. ამიტომ არ კიდევ ერთხელ დაუბრუნდება, სადაც გავიწყე. ამიტომ ამ შემოთავაზებებით კიდევ ერთხელ ეს არ არის კარგი სისტემა, რომელიც შემოგთავაზეს, მაგრამ დღევანდელ ჯობია ბევრად. თუ ექნებათ იმის პოლიტიკური ნება, რომ გაუმჯობესო და ისეთი გახადონ, როგორც ამ ერთ არჩევნებში, რომელიც ახლოს იქნება ევროპულ სტანდარტებთან, ხო, კაი, თუ არა
ეგეც არ არის დიდი ტრაგედია. გასაგებია, ბატონო მამკა, რატო არის კონტექსტ პრინციპული საკითხი, რომ არ იყოს ბლოკები 2020 წლის არჩევნების დროს? რომელი? დეზინტეგრაცია აბსოლუტურად მოგონილი არგუმენტია. შეუძლებელია რომ თავაჯეროთ სერგის რასაც ამბობს დეზინტეგრაციასთან დაკავშირებით, გამომდინარე იქიდან რომ ეხლა რომელიმე პოლიტიკურ ძალაში, სადაც თუ ეს ძალა შემდგარი პოლიტიკური ძალაა, თქვა და მართლა ეხლა 2015-2019-ზე არ აქვს ქართულება მხოლოდ და უფრო გაცილებით, უფრო კი არა, გაცილებით მეტი მოლოდინი აქვს. ამ შემთხვევაში მასში რომელიღაცა ის ადამიანი, რომელსაც თქვა სერგი ვარაუდობ და ამ შემთხვევაში იფიქრებს, რომ 15-15-ზე თუ მიიღებს ერთი მანდატით მიიღებს მის პოლიტიკური ძალა და ნუ გავა ის მომდენო ადამიანს. ამიტომ აქ ამაზე სერიოზულად აპარაკი არ შეიძლება. ეს იმიტომ რომ არგუმენტები არ არის მეორე მხარეს. ეხლა რაც შეეხება ბლოკებს. რომ ერთად არასწორად როგორც წარმოჩენილი ჩემი პოზიცია, აქ იმაზე კი არ არის საუბარი, რომ ჯამში რაღაც ხმების რაოდენობა შეიცვლება პარლამენტში. არა, ცალკე რო გავაო ის კაცი მიიღებს და ერთ მანდატს მიიღებს, ხო დავაზუსტოთ და. ხო და ამიტომ ჯამში შეიძლება პარლამენტში იგივე იყოს და მაგას ვამბობ მეც რომ ეგ არ არის არგუმენტი რა არის, იცით? რომ თუ რამდენიმე ადამიანი გავა. არა, ეს თქვენ თქვით. მაშინ იქნება დეზინტეგრაციის ილუზია. აი, გაგახსენებთ. ხო და რატო დაყვებოდი მაგას? ბურჭულაძის პარტიასაც დაემართა, ხო გახსოვთ? დიახ. ანეკდოტები რო იყო, რა ქვია, როგორ გადიოდა ყველა ბურჭულაძის პარტია. ეხლა რეალურად რო შეხედოთ, ბევრი კი არავინ არ გასულა საბოლოო ჯამში, მაგრამ დეზინტეგრაციის ილუზია შეიქმნა და ამან მას ზიანი მიაყენა, ხო? ეხლა მეორე მაგალითი რო გითხრათ, გამსხვილებამ და თანამშრომლობამ კონკრეტული შედეგი მოიტანა, მაგალითად თაწმინდის ოლქში, და ჩვენ თაწმინდის ოლქში პირველ ტურში ვერ დაგვამარცხა ქართულმა უცნებამ, განსხვავებით იგივე ზუგდიდის განსადაც დაამარცხა ნაციონალური მოძრაობა და მეორე ტური იყო, ხო? ისევე როგორც ერთობა 2018 წლის არჩევნებში, ამ შემთხვევაში ჩემ პოლიტიკურ გუნდზე არ ვამბობ, ნაციონალური მოძრაობის ირგვაკეთებულმა ერთობამ, ხო? აჩვენა რომ გარკვეულ წარმატებას მიაღწია, ხო? ანუ ერთ და იგივე პროცენტი აიღეს თითქმის. ანუ ასეთ შემთხვევაში, ანუ აი ამ შემოთავაზებულ ვარიანტში შეიძლება სტიმული გაუჩნდეს რომელიღაც პატარა პარტიებს, რომ ამ დიდ ერთობებს გამოეჩინონ და შეიქმნა დეინტეგრაციის ილუზია. ამას ვამბობ მხოლოდ და მხოლოდ. თუმცა, საბოლოო ჯამში და იმას მეთანხმებით, კიდევ ერთხელ მეც იგივე არგუმენტს ვიმეორებ. პარლამენტში ეს გამოყოფილი ხალხი მაინც საბოლოო ჯამში ერთად იქნება. ხო და მაგას ამბობ აზრი არ აქვს. აზრი არ აქვს არანაირი. ეს ეფექტი უფრო არის ჩემი აზრი. ანუ რატო ფიქრობთ ხო ხან ბიზნესმა იმარჯვებს, ან ჩვენ რომელიმე ესე არა რაციონალურად ვიფიქრეთ, ესეთი ბოროტი განზრახვა მქონდა თავში და ესე ვიფიქრეთ და მაინც თქვენ თვითონ ამბობთ რომ ბოლოს მაინც ეს ანუ ასე მგონია რომ უმჯობესი იყო საპროცენტიანიც იყოს და ბლოკებიც იყოს. არ იქნებოდა ეს ასე ცისულელებს ჩვენ არ რა არგუმენტი თქვენ მოიფიქრებიათ რომ ეს ხო არ ვიფიქრეს ამიტომ ხო არ თქოს ასე სასწაულებს ჩვენ არ ვფიქრობთ. ეხლა რა შეიძლება რეალურად ეგ შეფასებითია, კაი, ეგ შეფასებითია, კარგი. მეც ბევრი შემიძლია შევაფასო, მაგრამ ეხლა სხვა თემას ვლაპარაკოთ. ანუ ნახეთ რეალურად ჩვენ დღეს მაგალითად ამაზე კიდევ უფრო მყარ არგუმენტებს გვეუბნებოდნენ თუ წონი თუ შევაფასოთ არგუმენტებს საკონსტიტუციო განხილვის დროს გუშინაც თელავში და იქ იყო რაღაც ისტორიული ჩანართებიც და საკმაოდ ერთ შეხედვით მოგეჩვენებოდათ რომ მყარი არგუმენტებია ბლოკებთან დაკავშირებით რატო არ უნდა მიეცე უფლება და შემდეგ გაგრძელება ამ არგუმენტებს აღარ გავიმეორებ ჩვენ სიუჟეტებში ციკლებოდა დარწმუნებული ვარ მაგრამ თუ იგივე ისტორიას, რასაც არგუმენტად იშველიებენ, რომ ბლოკებით გავიდა ხშირად მართველი გუნდი და ასე შემდეგ, თუ მოვიშველეთ, მე ამავე ისტორიაში აღმოვაჩენთ, რომ ის პოლიტიკური ჯგუფები თუ პარტიები, რომლებიც რომელიღაცა პოლიტიკური პარტიის შედარებით მძლავრი პოლიტიკური, კი არა, გაცილებით მძლავრი პოლიტიკური პარტიის ქუდის ქვეშ ამ ბლოკში ერთიანდებოდნენ, პრაქტიკულად არ არსებობენ. ამ დროს ჩვენ ლაპარაკობთ და ეს ადამიანების გეთანხმებიან ჩვენი ოპონენტები პოლიტიკური პარტიების გაძლიერებაზე, მათ შანსზე და ისტორია გვეუბნება გუშინდელი დღე, გუშინწინდელი დღე გვეუბნება, რომ ვერც ერთი პარტია ვერ განვითარდა. მაგალითად, ბატონი სერგი გასული არის ნაციონალური მოძრაობის ბლოკიდან. ბლოკი იყო, საარჩევნო ბლოკი იყო 2016 წელს და ყავდათ ერთი ადამიანი, პარტია არ ერქვა იმას, მალაშხია, თუ არ ვთქვი გარად, ხო? შოთა მალაშხია, რომელსაც ჰქონდა პოლიტიკური პარტია. ამ ეს პოლიტიკური პარტია არსებობდა ფურცელზე, ხო, პრაქტიკულად. ეხლა არავინ არის ის, მე არ მახსოვს მაგალითად მის პარტიას რა ერქვა. თუ დარწმუნებული ვარ, სერგის არ მახსოვს, შეიძლება ახსოვდეს კიდევაც. და კი ბატონო, და რა ხდება? ევროპული საქართველოს ბლოკი იყო, ბლოკის წევრი. კი ბატონო, კი ბატონო. აბა რა ხდება? და რა ხდება? ამ დროს მის პარტია არავინ არ იცის მის პარტიას, რა ქვია, დაფინანსება აქვს საკმაოდ მაღალი, რამდენიმე ასეულად ასეულარი. ცესკოში თავის წარმა, ანუ ილუზია რეალური ეს არის, ილუზიაზე როცა ვლაპარაკობთ, რომ შეუძლია ერთ მსხვილ პარტიას, ეს იქნება ქართული ოცნება თუ ნაციონალური მოძრაობა თუ ევროპული საქართველოს პატრიოტთა ალიანსი თუ სხვა საპარლამენტო პარტიები ჩამოთვლა სპეციალურად, თავის ბლოკში სხვაგანაც იყო ეს მარტო ნაციონალურობაში არ ყოფილა. თავის პოლიტიკურ ბლოკში გაიერთიანოს ისეთი პარტია, რომელმაც შეიძლება 5000 ხმას ვერ მოიპოვოს, უნებრიოთ ის შეიძლება ვერ მოხდეს პარლამენტში და ის გახდეს ჩვეულებრივი სუბიექტი და ასეთი გვყავს ჩვენ 20 გვყავს ამ ქვეყანაში და დარწმუნებული ვარ
აი ნებისმიერ მოქალაქეს კითხოთ, ნებისმიერს ვერ ჩამოთვლის აქედან ათზე ვერაფრით ვერავა. აქედან გამომდინარე, ერთის სულ ლაპარაკობ და გვეთანხმებია პოლიტიკური პარტიების განვითარებაზე, მათ ხმაზე საქართველოს პარლამენტში და მეორე მხრივ ჩვენ არარსებული პოლიტიკური პარტიები უნდა შევიყვანოთ ბლოკში, ეს ბლოკები მეორე უნდა იყვნენ, ახლა რა მნიშვნელობა ქონდა რაც მოძრაობა ბლოკში იქნებოდა თუ არა, მაინც იგივე ხმებს მიიღებდა 2016-ში. ისევე როგორც შესაძლებელია სხვა პოლიტიკური პარტიების და სხვა პოლიტიკური ბლოკების. თუ ისტორიაზე ლაპარაკობთ, რეალური არგუმენტი პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც პრაქტიკამ გვაჩვენა და ისედაც არგუმენტირებულია ხედავთ ალბათ, აი ეს არის და დამატებით ეხა ფინანსები თქვენ რაც ახსენეთ, არ არის ეს შემთხვევითი ამბავი. ეხა სერგიმა ძალიან კარგად იცის რომ აწი განიხილავენ ხო თქვა? კი ბატონო, ჩვენ ამაზე უნდა ვისაუბროთ და საკმაოდ ისეთ მოდელს შევთავაზებთ, თორემ ნახავთ თქვენს და დარწმუნდებით. დაფინანსების სისტემის ისეთ მოდელს შევთავაზებთ, სადაც ასევე საკამათო ვერ იქნება და კიდე ერთი კონსენსუსი ალბათ ამასთან დაკავშირებით მოგვიწევს, იმიტომ რომ ვერ შეეწინააღმდეგებიან ამას. მაგრამ იქ რომ ვერ ჩაიწერება რომ ბლოკში თუ გავა ეხა თქვაც ევროპულმა საქართველოს ბლოკში გაერთიანოს 7 ისეთი პარტია რომელიც სახელი დაგვარი არავის არ ეცოდინება და სახელწოდება არავის ეცოდინება, მათ არ მივცეთ დაფინანსება, რადგან დომინანტი ევროპული საქართველოს მან მიიღოს მარტო დაფინანსება, ამას ხო ვერ ჩავწეთ? ანუ მანაც შენიურად იცით რომ მათაც მოუწევს თანაბარი დაფინანსება, ანუ ისეთ პარტიებს, რომელ პარტიებსაც არანაირი ბექგრაუნდი არ გააჩნიათ და არანაირი პოლიტიკური წონა არ გააჩნიათ და მოდი შევიყვანოთ პარლამენტში, მოვდენო პარლამენტში ისეთი პარტიები, რომელსაც რეალურად გააჩნიათ პოლიტიკური წონა დაფინანსებას, სამის მიხედვით მიიღონ ხარდაჭერას და მანდატებიც პარლამენტში. კარგი, ესე იგი განვიხილეთ ეს ორი საკითხი 3%-იან ვარიანტთან დაკავშირებით და ბლოკებთან დაკავშირებით. ნუ მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებული მოსაზრება აქვს ევროპულ საქართველოს, კიდევ ერთხელ დააფიქსირეთ, რომ ისინი მხარს დაუჭერენ. მაგრამ გუშინ ევროპული საქართველოს მხრიდან და თავისუფალი დემოკრატების მხრიდან გაკეთდა ესეთი განცხადება, მოწოდება, როგორც მათ აღნიშნეს, პროდასავლური პარტიების მისამართით, რომ არ შევქმნათ კოალიციური მთავრობა ქართულ ოცნებასთან. ასე იყო, ბატონო სერგი? კი, ეგრე იყო ნამდვილად. კარგი, მოდი მაშინ ეს გასაცილებლად უფრო მნიშვნელოვანი თემაა. კი, ბატონო, მოდი გადავიდეთ ამ თემაზე. თუ ძალთა ესეთი ბალანსი იქნება პარლამენტში, რომ ქართულ ოცნებას ექნება უმრავლესობა. ხო? მომავალ საპარლამენტო არჩევნებში თუ უმრავლესობას ყვა. ანუ მას შეეძლება, ეკნება შესაძლო უმრავლესობა, მაგრამ საჭირო ხმები იმისთვის რომ დააკომპლექტოს მთავრობა. მოიცადე უფოს, მაგრამ თქვა თქო, მერე. თეორიულ შესაძლებლობა ბატონო სერგი. კარგი, სერგი, რა ზომა? კარგი, და დავასრულებ კითხვას თუ შეიძლება. იქნება ესეთი, თუ იქნება ესეთი შესაძლებლობა და ვერ დაკომპლექტ და მთავრობა. არა. კოალიციური მთავრობის შესაძლო ხმები სჭირდება იმისთვის რომ შექმნას მთავრობა, ხო? დააკომპლექტოს მთავრობა. მეტი ხმები სჭირდება. ანუ აბსოლუტური უმრავლესობა, ანუ ის 76% არ სჭირდება მთავრობის პარტიებს. 56% ხმა სჭირდება. დიახ, 76% აქვს თუ არა? არა აქვს. არა აქვს, კარგი. და სჭირდება ხმები იმისთვის რომ ჩამოაყალიბოს მთავრობა. ვერ ჩამოაყალიბა ეს მთავრობა. თქვენ არ აძლევთ შესაძლებლობას რომ ჩამოაყალიბოს კოალიციური მთავრობა. შემდეგ არის კიდევ ერთი რაღაც კონსტიტუციაში 50 დეპუტატის მიერ წარდგენილი არის, ხო? და შემდეგ უკვე ესეც თუ ვერ მოხდა, შემდეგ უკვე ინიშნება ვადამდელის წევრი. რა ხდება მაშინ ამ შემთხვევაში და რას გაძლევთ თქვენ ეს სცენარი? ხო, ხო, ანუ წოდი არითმეტიკას სწორად დაუბრუნდეთ მაშინ რა. ახლა უბრალოდ რაზეა, ჯერ მომიჯა ჩვენი ინიციატივის არსი დავიწყოთ. ჩვენი ინიციატივის არსი არის შემდეგში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ 8 წლიანი მართლობის განმავლობაში, რომელიც ქართულოს თემას და ივანიშვილს ჰქონდა, ქვეყანა განიცადა სერიოზული რეგრესი და ამიტომ ივანიშვილი აღარ უნდა დარჩეს ხელისუფლებაში. ჩვენთვის ეს არის ამოსავალი წერტილი. და მიგვაჩნია, რომ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები აჩვენებს, რომ ივანიშვილის პოლიტიკური ძალა იხრება პრორუსული პოლიტიკური ძალების სკენ. ეს გამოჩნდა 18 საარჩევნებში, როცა ერთობლივი, ასე ვთქვათ, კამპანია ქონდათ ზურაბიშვილის ხარდასაჭერად და ეს გამოჩნდა აგერ ახლა პრემიერ-მინისტრი წარადგინეს პარლამენტში და პატრიოტული ალიანსის ნაწილმა მხარი დაუჭირა, მოგდეთ, ბევრ რამეში მოხდა მათი თანხმობა. ჩვენ გონია, რომ ეს არის ცუდი ქვეყნისთვის. ახლა იმისთვის, რომ ეს აღარ გაგიზელდეს და ისედაც ორი ვადა თავრობაში მიმაჩნია, რომ ზოგადად პრინციპულად მიუღებელია, რომ კიდე გახანგრძლივდეს, იმიტომ რომ მე მთელი ეს ცუდი რაღაცეები, მათ შორის უზურპირება ხელისუფლების ავტორიტარიზმის ასე შემდეგ იწყება. ამისთვის გონია რომ წინა საარჩევნო კამპანიის დაწყებამდე და პროდასალურმა პოლიტიკურმა ძალებმა უნდა თქვა რომ ივანიშვილს არ შეუქმნიან მთავრობას. ეგ ეს რას ნიშნავს? ხედა მაგალითიც მოიყვანა. დიახ. ესე იგი, მოდი თავიდან იმით დავიწყოთ რომ თუ ისე მოხდა რომ რომელიმე პოლიტიკურმა ძალამ აიღო ხმების 50%-ზე მეტი, ეს არ აქვს მნიშვნელობა მინიშნა. მაშინ ეს ჩვენი შეტავაზე არაფერ აზრს აღარ. და ხო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიღაცა საკ 50% პლუსეთი შექმნა მთავრობა დამთავრდა, იქ წერტილი მორჩა. მაგრამ თუ არის ესეთი შემთხვევა, როდესაც ივანიშვილი და პროდუსული ძალები, იმიტომ რომ მე ამათ ერთად განვიხილავ შემდეგი არჩევნების კონტექსტში, ჯამში ვერაგროვებენ 76 დეპუტატს. ასეთ შემთხვევაში ისინი ვერ ქმნიან თავდაპას. დიახ. ასეთ შემთხვევაში ახლა უკვე რომ დავუბრუნდეთ კონსტიტუციაში რა წერია.
ასე შემთხვევაში მათ ექნებათ მცდელობა რომ წარადგინონ პრემიერი, მაგრამ ვერ მოაგროვებენ უმრავლესობას და მეორე უკვე სხვა პოლიტიკური ძალა ვინც იქნება, ანუ სხვა პოლიტიკური ძალები ერთად. მათ ექნებათ საშუალება რომ მათ წარადგინონ თავიანთი კანდიდატი. თქვენ რა მაგალითს მოიყვანეთ იგარი რომ 30-ის მიერ შეიძლება იყოს წარდგენილი ეს ჩვენი დიდი იმედი არის, რომ ეს იქნება ის პროდასალური ძალები, რომლებიც იქნება ევროპული საქართველოს იგივნი. ამიტომ მოუწოდებთ ჩვენ მათ ეხლავე თქვან რომ იონებს არ შეუქმნიან თავრობას. თუ აღმოჩნდება რომ ესეთი ძალები იქნება ნაკლები. ცალცალკე შეიძლება იყოს უფრო პატარა, ვიდრე მაგალითად არის ქართული ოცნება. თეორიულად არ გამორიცხავ რომ მეტიც იყოს, ანუ ცალკე პოლიტიკური ძალა რო აიღო, მაგრამ ჯამში უნდა იყოს მეტი, ვიდრე იქნება ქართული ოცნება პლუს პრორუსული ძალები. ეს მოგცემ საშუალებას იმისა, რომ ჯერ ერთი კამპანიის დროს გამოჩნდეს რომელი პოლიტიკური ძალები არაპირებენ ივანიშვილის თამაშის თამაშს, ეს ერთი და მეორე, წინასწარ გამოიკვეთოს კონტურები, როგორი შეიძლება იყოს კოალიცია 2020 წელს. გასაგებია, ხელისუფლებამ თქვენი მხრიდან ასეთი წინადების დაყენებაში ინიციატივა კრიზისის შექმნის ცდელობა დაინახა, მაგრამ შემო კითხოთ ხელისუფლებას რატომ დაინახა? კი ბატონო. არ არის რა თქმა უნდა ახლა. გავხსენე სპეციალურად. რატომ დაინახეთ ამ კრიზისის შექმნის ცდელობა? ხო, ფიქრობთ 2020 წელს სანამ კრიზისის თავების შექმნის საქმე შეიძლება იყოს ამის საჭიროება, თუმცა არ არის გამორიცხული და სასწრაფო შესაძლებელია რომ ქართულმა უცნობმა მოიპოვოს უმრავლესობა და არ დაჭიდეს ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ დიდი შანსია, მოდი გულწრფელად ვთქვა, ჩვენ საკონსტიტუციო უმრავლესობა იმ სისტემის მიხედვით ის ავიღეთ რომ 50%-ამ ცოტა ნაკლები ქონდა 50%-ზე გახსოვთ ხომ? აქედან გამომდინარე არც ამარჩევნებზია 2020 წლის არჩევნებზე გამორიცხული რომ მოხდეს ისე რომ უმრავლესობა ვეღარ დავაკომპლექტოთ, რადგან იქნება პროპორციული არჩევნები. ამ შემთხვევაში ცდილობაზე როდესაც იყო ლაპარაკი, ასევე განუმარტავ საზოგადოებას რომ ორჯერ რაც სერგი ყვებოდა მთავრობის დაკომპლექტების ცდილობის წარუმატებლად დასრულების შემთხვევაში უნდა დაინიშნოს იგარეშე არჩევნები, ამას კრიზისს ეძახიან, რაც არის ისრაელში კრიზისია პრაქტიკულად, იტალიაში 208 დღე, ნუ სხვადასხვა შემთხვევები ორ ალტერნატივა გამოტოვეთ, ხო? არ გამოიტოვებს. სხვა პოლიტიკურმა ძალებმა რო შეკვეთ. ორჯერ შეკვეთ. მეორე რომელი არის? ორ მაგას ვამბობ, დაგეთანხმეთ და გავაგზავნეთ, მაგას რომ გავაგზავნეთ. ხო, ოკეი, ანუ ეს მნიშვნელოვანი ამბავია რა. კრიზისი მარტივ შემთხვევა შეიძლება მოხდეს. თუ ოპოზიციაც ვერ შექმნის. მაშინ ბუნებრივია კრიზისი. ორჯერ ცდილობის შემთხვევაში სერგი არ მომისმინე. ორჯერ. ხო და მაგას სერგი მთხოვს. ასე უსვამთ ხო? ვინ არის? ერთხელ თუ გამარჯვებულმა. კი ბატონო, კი ბატონო. არ არის საკამათო. მან, მაგრამ მეორე მუნდა შექმნას. ადამიანში არ იქნება კრიზისი. სწორია, სწორია. მაგრამ მოწოდება რომ ჩვენ კრიზისს ვქნით, უნდა. ეხლა პროცედურაზე ვერ ვიკამათებთ, იმით რომ 100-ია დავეთანხმე სერგი როგორ თქვამეთ კი და ამ ორი რაც სერგი თქვა, ამ ორი ცდილობის შემთხვევაში თუ ვერ დაკომპლექტდა, შემდეგ არის ის რეგულაცია, რაზეც მე მოგახსენებ. მაგრამ ეხლა აუცილებლად უნდა ვთქვათ მათი მოწოდების შესახებ. პირველი. ჯერ პროდასავლური ვინ არის, ვინც ასე აპარაკობს, რომ მე ვარ პროდასავლური და სინამდვილეში ცოტა სხვანაირად იქცევა და სხვა ეჭვებს ბადებს, ეს მეორე საკითხია, ხშირად ლაპარაკობთ ამაზე, მათ შორის რეზოლუციას რო გავიძახეთ შემთხვევით, არ ვამბობთ, ხშირად არ ვახსენებთ იმ რეზოლუციას, არ დაუბრუნდები 2008 წელს უმიდან ორი თვის თავზე. ძალიან მაინტერესებს თუ ექნება ამის დრო და საშუალება სეგის, გია ბარამიძე ეს ეთანხმება თუ არა ჯერ ის გვიპასუხოს, რაც ილაპარაკათ. არ მოგისმენიათ. კაი, არ ვიცი, მაგრამ მე შემიძლია. არ ჩაგაყენებს ფოტოგრაფიაში, თუ გია ბარამიძის სხვა გისმენ. მაგრამ ამას დავამტავროთ. ორ ამ თემას დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუცია. კი ბატონო, კი ბატონო. და მეორე. სპეციალურად გავხსენი, ჩავრთი ეგრე ტელეფონი მოვასწარი და ნიუსი და უგულავას ეს ტყუილი ხო არ არის, რა ვიცი, კი ან დამიდასტროთ. მე მიღირს ივანიშვილის მონოპოლია პრორუსულ პარტიებთან ერთად დავამარცხო. გენერალური მდივანია თქვენი პარტიის, გიგი უგულავა და მისი სიტყვებია, როგორც ვიცი, რამდენიმე დღის წინ ათქვა, რომ ეს არასწორად არის ინტერპრეტირებული მაგ კონკრეტულ ნიუსში, მაგრამ მაგაზე შემიძლია გითხრათ, მაგრამ აი გულისხმობს არ უგულისხმია. თქვა, მოყვა რომ 48% მოახერხე და 5% თუ ამაპინებთ კოალიციას. 5% ექნა ინაშვილს ამ შემთხვევაში ჩვენ გვირჩევნია ოღონდ დავამხოთ ივანიშვილი და შევეკრათ ამას, მან თქვა. ხო არ უგონებენ ამას? არა, მას უგონებენ ინტერპრეტაციას იმისა, რაც მან თქვა. მაგრამ კარგია, რადგან მაგ თემი დაიწყეთ, ეს დაუბრუნდები კარგი მნიშვნელოვან საკითხს. ანუ ეს არის ამბავი, მე ხამბავი, ჯერ პროცედურა გამარტეთ, ხამბავი მოყევით და ჩემი შეფასება არ არის მარტო. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, როდესაც უბრალოდ ჩემი აზრით მარაზმს ეძახის ამას, უჩვენოთაც, როდესაც პროდასავლურ ძალებს მოუწოდებენ ადამიანები და რეალურად ბევრ რამეს ისე აკეთებენ, რაც ამ დასავლურ ღირებულებებში საერთოდ არ ჯდება. წარსულზე აღარ ვილაპარაკებ და რაღაცებს აღარ შევეხები იმ წარსულ წლებს. იქ ხო თავისი წარსული ძიმეწოდები ეყოფათ, მაგრამ დღესაც არ იქცევიან ეს ადამიანები ისე, რომ ევროპული ღირებულებები ჩვენ გავიზიაროთ, მათ ნებასო დავყოთ. ხშირად
მათ შორის პროვოკაციული გამოხტომები, მათ შორის ყველაზე სენსიტიურ საკითხთან დაკავშირებით, რასაც დეოკუპაცია ქვია, რასაც ამ ქვეყნის პრობლემა ოკუპაცია ქვია და რასაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები ქვია, აქაც კი ბევრი არ ერიდება ისეთ განცხადებას, რომელიც პირდაპირ იცის, რომ შეიძლება იყოს პროვოკაციის გამომწვევი, შეიძლება იყოს დამაზიანებელი, მაგრამ პოლიტიკური ინტერესები და გამომდინარე, მაინც ამას საუბრობ. თუ რეზოლუციაზეა საუბარი, არ მგონია, რომ რეზოლუციაზე რეალური პასუხი გაგვია. შესაძლებლობა სულ დაწყვეტენიაზე ჩამოაყალიბოთ. ერთმანეთს თუ არ შეგვიქოს. არა, მე ხო არ ვშტუ, ვაწყვეტი, კიცა უბორს. და ბოდიში ერთიანდება. სერგი, ძალიან დიდი ბოდიში და კითხვაზე რომ პასუხი გავცე. რა თქმა უნდა მაღალი პასუხისმგებლობა ჭირდება იმას, რომ ერთი წლის წინ ოღონდ შენ სუბიექტური ინტერესებზე არ იფიქრო და რაღაცა კრიზისისკენ აქიდანვე ანონსირება არ დაიწყო, რომ თუ მაგალითად მე რო ხვალ თქვა პირობითად ვიძახი ძალიან რაღაც მესიჯად არ მიიღოთ ეს ხვალ რომ თქვა რომ მარტო ევროპ თქვენ რო იყოთ მარტო თქვა ის ზალა რომელთან ერთადაც ვიღაცას მოუწიოს მარტო ეს ოცნება იქნება თუ ვიღაცა თქვა დავარქვათ რაღაც ახალი პარტია რო იყოს და საერთოდ არ არსებობს ოცნება ერთ წამე წარმოვიდგინეთ და მოგიწიოთ მათთან დაუშვათ კოალიციის შექმნა თორემ კრიზისი წვევს ეს და ვერც იცით რომ რესურსი არ არის ოპოზიციის პარტიებს რომ ეს თქვენ წეს. ამ შემთხვევაში, ანუ კრიზისის კერუბიზიაც საზოგადოება პოლიტიკურ პარტიებს დააბულიეთ, თუ რა შვები? და დასრულებს. აი, დავიწყოთ გიგიზე. ოდი აქედან დავიწყოთ და უგულავას ის ჩემი აზრით არასწორად ფორმულირებული და ინტერპრეტირებული განცხადება მოიყვანა, ვიცი რომ ეს ხელ ჩაეჭიდნენ ამას. ვიცი რომ დაუნდა მოგხსნა გასაგებია, მაგრამ ამ მნიშვნელობაა ტაბულოსაც შეიძლება რომ ქონდეს მის ინტერპრეტაცია. მაგრამ ეხლა რა შეეხება მაგას? აი ეგ თქვა სწორედ გიგიმ რაც ეხლა ბოლოს მოიყვანეთ მაგალით. ანუ ის შემთხვევაში რომ ქართული ოცნება და პროგრესული ძალები მეტად ვერაგროვებენ უმრავლესობას, დიდი ალბათობა იმისა, დიდი ალბათობა არის რომ იყოს დეზინტეგრაცია. მაგალითად მამუკა მდინარე და გამოდის ქვეყანა აღარ მინდა მე ამათან ყოფნა, ესენი არიან პრორუსები, შეცვალოს ასე ვქვია ფირფიტა და თქვას რომ მინდა სხვა კოალიციაში. ამ კითხოს ამიტომ ჩემი პასუხი ესეთი არის რომ რა თქმა უნდა ცალკეული ადამიანები აი ამ ნანგრევებზე თუ გადაწყვეტენ რომ იყოს სწორ მხარეს, რა თქმა უნდა მათ მიმართ ყარები დაიღეს. მაგრამ პოლიტიკურ ძალებს რა შეიძლება? ეს თქვით ეხლა რა ზონა შეიძლება? ხო და არა მეთქი პატრონ ძალებს თქვა და რა არა გამორიცხული არის ანუ კიდე ერთხელ გიყურე ანუ უარყოფთ ამას. ბუნებრივია პატრონ ძალიასთან ევროპის საქართველოს თანამშრომლობა არის გამორიცხული წეტი. ეხლა ამას უბრალოდ მე რომ აბრალებ არის ეს ცოტა ცინიკური, იმიტომ რომ პატრონ ძალიასთან ხარი დაგიჭინათ. გენერალური მდივანია. პრემიერს დაუჭირა მხარი. გენერალური მდივანია. პატრონ ძალიასთან ხარი დაუჭირა თქვენ საპრეზიდენტო კანდიდატს. ხარი კი არ დაუჭირა უბრალოდ. კამპანია ჩაატარა ეს ხადასაჭირო. ხვის ცევაზე კი ვერ ვაგებ. პოლიტიკური ძალა. ჩვენ ცევაზე ვაგებ. რუსული პოლიტიკური ძალა. აკეთ ამაზე პასუხი რა თქვი კაცო. სხვა რას იზავდა? რუსული პოლიტიკური ძალა. ხარ ის როგორ ვაკონტროლო? ჩვენ ცევაზე ვაგებ პასუხი და. არა, თქვენი გენერალური მდივანი ის არის რომ მასთან ერთად ალიანსი კოალიციას მასთან ერთად ცალსახად პარლამენტში რატომ მოხდა? პარლამენტში ვერ მოხდებოდა ქართულ ოცნებას რომ არ შეეყონა პარლამენტი. ძველი ლეგენდაა ეს. არა, ლეგენდა არ არის, ფაქტია. ისეთ ოლქებში დაციეს გაუქმების შედეგად სასამართლოში რა ქვია ზღურბლი რომ 5.01% ხო ნავი გამათო სასამართლოს და არა არა ვერ ვიცი არ არის დამოკიდებული სხვა მაგრამ არ შეგვიძლია დისკუსია დავასრულოთ ეს პატრიოტ ალიანსი ქართული ოცნება ერთად არიან ამას ხედავს ყველა ერთად იყვნენ გავრილოვის საკითხი დაწყებული. ოღონდ თქვენი ძახით რომ მასთან ერთად კოალიცია შექმნით გენერალური მდივანი თქვენი. იქ იყვნენ იმ დარბაზში ისხდნენ პატრიოტ ალიანსის წევრები ხუსნაშვილთან ერთად. იქ იყვნენ თვითონ და საერთოდ პრობლემას ვერ ხედავდნენ. ახლა რა შეთქმულების თეორია და სამუბარი. გამოსვლები რომ დაიწყო, ახარიას წინააღმდეგ, ხო? გამიგეთ რა, გამოიგეთ იმასა. ერთ პოზიციაზე არიან თავიდან ბოლომდე. ამიტომ რო დაუბრუნდი ამ კითხვას რა. ჩვენ ვიზერ წითელი ხაზი. რეზოლუცია. პოლიტიკა. არა, რეზოლუცია ხარ გავაგრძელებ საუბარს. პოლუსული და ოლიგარქი დამორჩილებული ჩვენი თანამშრომლობა არის. ჩვენი უდროა და ალიანსი წყობს. არა, რა შეიძლება? არა, რეზოლუცია. და დავასრულოთ. ერთადერთი პოლუსულობის მოკლედი საზონი ჩემთვის რა არის? როგორი განცხადებები კეთდება, მათ შორის ჩვენი ტერიტორიის მთლიანობის დაზიანების კუთხით. როგორც განცხადებას ერთად საქმეა, სერგი. გადავდივარ. მარტო განცხადება არა, საქმეც არის. მაშინ რეკლამა უნდა გამოვეცხადო და რეკლამის შემდეგ გავაკეთო. მაშინ რეზოლუციაზე საუბარი. როდესაც ძალიან მალე ვავთორებ. როდესაც თქვენი წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ომი დაიწყო საქართველოს. როდესაც თქვენი წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ქვეყანა, მაშინდელი პრეზიდენტი, რაც ნიშნავს, რომ ქვეყანა არის პასუხისმგებელი ომის დაწყებაზე და ამას მე როიყენებს რუსეთი ჩვენ წინააღმდეგ, ეს არის თემის პროსულობის. რეზოლუცია. რეზოლუცია არის შემდეგი რა. რეზოლუცია ეს საუბარია. 2008 წელს ოქტომბერში, ანუ ომის დასრულებიდან 1-2 თვეში მიიღებულ რეზოლუციას ევროსაბჭოში, რომელშიც პირველად დაფიქსირდა, რომ საქართველოს არ მოუწყვია გენოციდი. პირველად დაფიქსირდა, რომ იყო ქართველების ეთნიკური წმენდა. პირველად დაფიქსირდა რუსეთის საერთაშორისო პასუხისმგებლობა, რომელშიც დაფიქსირდა, რომ იყო ესკალაცია ძალადობის
ესკალაცია ძალადობის, რომელიც იყო ადგილზე წარმოქმნილი, მათ შორის რუსეთის მონაწილეობით, მაგრამ და ამას მერე დაემატა ერთი მუხლი, რომელსაც მართლაც ეს მუხლი არის. ჩემი ერთი მუხლი, რომელსაც სუდი არა, სამი მუხლი. ბატონო, ბოხარ, ეს რუსეთის არ განავალი, ვიტყობ, რომ ამ იმუხლში აწერია, ეს იმუხლში თქვენაბოთო წერი, რომ საქართველოს მომი დაიწყო. იმუხლში საქართველოს მომის დაწყება კი აწერია. იმუხლში წელი შემდეგი რამე, რომ საქართველოს აქ პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ გამოიყენა არაადეკვატური, არაპროპორციული ძალა და არაპროპორციული ძალის გამოყენება ახსნილია, რომ გამოიყენა ასეტურია, რომელიც არდილად დავასრულოთ. მაგრამ სუდია რომ გამოიყენა, ოღონდ მაშინაც ოსტოს კონვენციის წევრი არ ვიყავ. იგი როგორ არის? ეგ არის. 25-ი ამოიწურა ბატონს ეგი, მადლობა. კარგი. ამის ინტერპრეტაცია რომ ჩვენ დავით გაცხარებაც გამოიწურა. და დაასრულე ბატონმა. დავასრულებს ორი წუთი მომეთი და დავასრულე. ორი წუთი ძალიან ბევრი. იმიტომ რომ ბოლო მე ვიყავ თავიდან. კი ბატონო, შევეცდები წუთ ნახევარში მაშინ შედა. არა, წუთი და დაასრულე. რეზოლუციიდან დავიწყებ. ჯერ იმ სპეკულაციებზე ნუა ვერანაირად ვერ გავცემ პასუხს, ხა პატრიოტთა ალიანსის არა აქ ამას მნიშვნელობა საერთოდ ჩემთვის თავარი მარტო განცხადება კი არ არის, ვინ რას აკეთებს, ვინ როგორ მოქმედებს, ეს უფრო მთავარია ვიდრე განცხადება, მაგრამ განცხადება ძალიან მნიშვნელოვანი, ამას შეიძლება დავეთანხმო. ეხლა რა შეეხება? რა შეეხება რეზოლუციას? რეზოლუციაზე როცა ვლაპარაკობ და რაღაცეებზე იქ კი მნიშვნელოვანზე ვლაპარაკობთ. სამი მუხლია. პირველი, მეოთხე მუხლში წერია. ეს ან დაეთანხმეთ რაღაცას და დაუქნეთ, რომ კი ასე იყო, მიამიტურა თუ არა მიამიტურა, თუ განზრახ თუ გაუფრთხილებლობით, არ ვიცი. ან რის ხარჯზე, არ ვიცი. ამის ხარჯზე და რას დაეთანხმნენ? ან ნუ არ ვიცი რა დავარქვა იმის იქით. მეოთხე პუნქტში იქ წერია, რომ 7 აგვისტოს დაიწყო ომი. შეტაკებები იყო. კი, ომი წერია. არა. არა რომ მომი დაიწყო, აბა თუ არა. დაასრულე ფინალზე შეტევის მე. დავდებ ლინკს, ლინკს დავდებ. სამხედრო კომპლექსის ვადონეზი აწევა. ლინკს დავდებ, არ უნდა რომ თქვა. არ იკითხება ეგ. მათქმევი. არ არის ეგ. მათქმევი რა არის? არასწორო იქნება ამბო, მათქმევი. მეოთხე პუნქტში ეს წერია, მეხუთეში წერია, რომ საქართველოს სამხედრო ძალების მიერ და მოქმედებია ჩამოთვლილი მათ შორის კასეტურ ბომბებზეა საუბარი და მეექვსეში ყველაზე ცუდი კი რუსეთის საპასუხო შეტევამ და შემდეგ არის რუსი ჯარისკაცის დანაშაულზე ლაპარაკი. ამას დავეთანხმეთო იმის ხარჯზეო, რაც მოყვა სერგი მანტუჩი. ამაზე როცა ლაპარაკობთ, ეს ასე იყო, ასე არის, ეგრო ომი ჩვენ დავიწყეთ სად ჩანს მაგაში. აი სად ჩანს? ეხლა რა მოხდება სერგი? სერგი ახლა რა მოხდება? სერგი ახლა რა მოხდება? მე ლინკს აქედან გავალ თუ არა? ლინკს დავდებ და ყველა იმ ახალგაზრდა. რომელიც 2008 წელს ჩვენ ძალიან ბევრი გვისაუბრია, ამიტომ და დავასრულე. გადავფაროთ ერთმანეთს. სერგი, ვიცი რომ გაცხარდე. ვიცი რომ თქვენ ახალგაზრდებთან ძალიან სერიოზული პრობლემა გაქვთ. ვინ წაიკითხა ეს ახალგაზრდა ჩვენ კი არა პრობლემა. ყველა ახალგაზრდები გარეთ არიან, რომ ოკუპაცია გადამდგარი იყო? თქვენი ორგანიზატორობით, თქვენი ორგანიზატორობით. ვინც ოკუპაციას ქართულ ოცნებას უპროტესტებს, თქვენი ორგანიზატორები. პრობლემა რა არის, მამუკა? აქვენ ყოფილიყავთ ვაში ხელისუფლებაში, ეგ რეზოლუცია არ იქნებოდა. არც ის არ იქნებოდა, რომ რუსეთმა ომი დაიწყო. დოკუმენტია ჩვენი. არა, ხელისუფლებაში სხვა თემაზე გადავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა. ძებულებები არ წარადგინეთ, ნორმალურად გაზე ლაპარაკობთ. კიდემორი გიტყუილია. რა მე ვამბობ კიდე გიტყუილია. კარგი, ბატონო. ანუ ხა ზოგადად იძახებ. ყოლია ეს ძალიან დიდი მადლობა. რიტორიკული რეზოლუცია სხვა. ის ჩატერილი სხვა და რაც აკეთებდით სხვა. გასაგებია. სერგი კაპანაძე მამუკა მადლობა, ბატონებო, ჩვენი დრო მოიწურა. ჩვენი დრო მოიწურა. ძალიან დიდი მადლობა, კიდევით სხვა გადაცემაში, სხვა საერთო დროს დავუთმობ რეზოლუციას და სასახსნელად. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო. დავასრულეთ. ძალიან დიდი მადლობა რეკლამა გადაცემაში და რეკლამ შემდეგ სხვა თემები დაგეკვეთებით. ეს არის ქრონიკა 8-ზე. ჩვენს მოქალაქეებს ჭირდებათ გარემონტებული უსაფრთხო სკოლა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ განათლების სამინისტროს თანამშრომლებთან შეხვედრისას განაცხადა. მთავრობის მეთაური შეფასებით მნიშვნელოვანია საზოგადოება მიგზნოს განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმების ხელშესახების შედეგი. თბილისში ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მანქანის ქურდობის ფაქტი არ დადასტურდა. გამოძიების ინფორმაციით ირკვევა, რომ ავტომობილის მფლობელმა, რომელიც საქართველოს და ისრაელის ორმაგი მოქალაქეა, სადაზღვეო კომპანიისგან თანხის მართლსაწინააღმდეგოდ მიღების მიზნით წინასწარ შემუშავებული გეგმის მიხედვით ავტომობილი მეგობრის ავტოფარეხში გადამალა. შემდეგ კი სამართალდამცველებს განუცხადა, რომ ავტომანქანა მოპარეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით ავტომობილის გადამალვის ფაქტს ავტოფარეხის მეპატრონაც ადასტურებს. ამ დროისთვის მანქანის მესაკუთრე საქართველოში აღარ იმყოფება.
პრეზიდენტი დღესთიანეთში იმყოფებოდა, სალომე ზურაბიშვილი პოეტ არიელ ხერხელაურს ესტუმრა, ის ასევე ქართველი ქალი პოეტების კონკურსის ხვარამზეობას დაესწრო. ხვარამზეობა ჯერ როგორც სახალხო დღესასწაულის შემდეგ ქალთა ლიტერატურული კონკურსი 2010 წლიდან ტარდება. სალომე ზურაბიშვილმა მირზა გელოვანის სახლ-მუზეუმიც დაათვალიერ. უცხოეთის სიახლეების შესახებ საუდის არაბეთში ნავთობ ტერმინალებსა და ნავთობის გადამამუშავებელ ქარხანაში მოხდალ აფეთქებაზე პასუხისმგებლობა იემენელმა ჰუსიტებმა აიღეს. ჰუსიტების სამხედრო წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ნავთობ ობიექტების ასაფეთქებლად მათ 10 უპილოტო დრონი გამოიყენეს. საყურადღებოა, რომ ნავთობ ტერმინალებთან ახლოს მსოფლიოში უმსხვილესი ნავთობ გადამამუშავებელი ქარხანა მდებარეობს. ვინ არიან ჰუსიტი ამბოხებულები და რა გახდა საუდის არაბეთსა და იემენს შორის დაპირისპირების მიზეზი? ამაზე ნათია ჩაჩავა გვიამბობს. საუდის არაბეთის აღმოსავლეთით მდებარე ქალაქ აფქაიქსა და ქურაისეში ნავთობ ტანკერები რამდენიმე საათის განმავლობაში იწვოდა. ხანძარი იემენიდან გაშვებული 10 უპილოტო აპარატის იერიში შედეგად გაჩნდა. მომხდარზე პასუხისმგებლობა ჰუსიტმა ამბოხებულებმა აიღეს. ჩვენი მისიაა შევაჩეროთ იემენის წინააღმდეგ საუდის არაბეთიდან მომდინარე აგრესია. ამ იერიშებისთვის დიდი ხანი ვემზადებოდით და ყველაფერი დეტალურად გავთვალეთ. ვაფრთხილებთ საუდის არაბეთის რეჟიმს. თუ ისევ გააგრძელებენ ჩვენს წინააღმდეგ აგრესიას და ბლოკადას, საპასუხო ზომები საკმაოდ მკაცრი იქნება. სიტყვით გამოსვლისას ამბოხებულების წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ ნავთობ ტანკერებზე განხორციელებული იერიში ერ-რიადისთვის გამაფრთხილებელი გზავნილი იყო. ამბოხებულები პირობასდებენ, რომ თუ იემენის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაცია არ შეწყდება, საუდის არაბეთის სტრატეგიულ ობიექტებზე საპასუხო იერიშები გახშირდება. ამბოხებულების მუქარასა და ტანკერებზე მიტანილ იერიშზე საუდის არაბეთში განცხადებები ჯერ არ გაკეთებულა, თუმცა ჰუსიტ ამბოხებულებთან დაკავშირებით მთავრობის პოზიცია ცნობილია. ერ-რიადისთვის ირანის მიერ მხარდაჭერილი ჰუსიტი ამბოხებულების გაძლიერება კატეგორიულად მიუღებელია. სწორედ ამ მიზეზით დაიწყო ქვეყანამ 2015 წელს მეზობელ სახელმწიფოში სამხედრო ოპერაცია. ოპერაციის მიზანი იემენის დედაქალაქ სანადან ჰუსიტი მებრძოლების გაძევება და ქვეყანაში ყოფილი სუნიტი პრეზიდენტის ალი აბდულა სალეჰის დაბრუნება. ხარებს შორის ბრძოლას თამსხვერპლი ახლავს. სამხედრო ოპერაციის დაწყების დღიდან დღემდე იემენში საუდის არაბეთის კოალიციის იერიშებს 6700-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე მსხვერპლა. გაეროს ანგარიშის მიხედვით კონფლიქტში ჩართული მხარეები ომის დანაშაულში არიან ეჭვმიტანილები. საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაციის ექსპერტები ამბობენ, რომ იემენში მიმდინარე ომის დანაშაულში პასუხისმგებლობა კონფლიქტში უშუალოდ ჩართული ქვეყნების გარდა შესაძლოა ჰუსიტების დამხმარე ირანს და ასევე საუდის არაბეთის კოალიციის მხარდამჭერ ქვეყნებს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებს, დიდ ბრიტანეთსა და საფრანგეთსაც დაეკისროს. ფინეთში მიმდინარე ძიუდოს ევროპის ჩემპიონატზე ახალგაზრდებს შორის დღეს საქართველოს ნაკრებმა 3 ოქროსა და 1 ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. 90 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალში ლაშა ბექაურმა უნგრელი მეტოქი იპონით დაამარცხა. ამავე წონაში ბრინჯაოს მედლის მფლობელი მიხეილ ბექაური გახდა. 100 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალში ილია სულმანიძემ უკრაინელი მეტოქი ასევე იპონით დაამარცხა და ჩემპიონი გახდა. მძიმე წონით კატეგორიის ფინალურ ორთაბრძოლაში კი გელა ზაალიშვილმა იპონით გერმანელ მეტოქეს ძლია. საქართველოს ნაკრების ანგარიშზე უკვე 6 ოქროს, 1 ვერცხლისა და 2 ბრინჯაოს მედალია. ხვალ ძიუდოს ევროპის ჩემპიონატზე ახალგაზრდებს შორის გუნდური შეჯიბრი გამართება. ასეთ იყო დღის მოვლენების ქრონიკა. ჩვენ ერთმანეთს უკვე სამშაბათ შევხვდებით დღის ქრონიკაში, ასე რომ დროებით.